ჩხოროწყუში ქართულ ოცნებასთან დაკავშირებულ პირებს სამსახურიდან ათავისუფლებენ, მეტიც მათგან მოითხოვენ გათავისუფლების შესახებ განცხადებები თავად დაწერონ. პოლიტიკური ნიშნით მოხსნილებს შორისაა, როგორც გამგეობის, ისე აგრარული, ბაზრის, დაცვის, თანამშრომელი, ქართული, ოცნება, ზეწოლის ფაქტების შესახებ ინფორმაციას არასამთავრობო ორგანიზაციებს მიაწვდის. ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობის გამო ჩხოროწყუში საჯარო დაწესებულებებსა და კერძო სექტორში დასაქმებულებს ათავისუფლებენ. გიაცირამოა 1 აპრილამდე ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტის გამგეობის სოფლის მეურნეობის განვითარების სამსახურს ხელმძღვანელობდა. ამიბარა გამგებელმა და მეუბნება, რომ თქვენ არ ხართო საინიმედო და სანდო პიროვნება და უნდა დაწეროთ განცხადება. ჩემი მეუღლის ძმა შტაბის უფროსი გახლავთ აქ და ამ საკითხზე ძალიან ხშირად მქონდა დავა. სატელეფონო საუბარში გიაცირამოაზე ზეწოლას უარყოფს ჩხოროწყუს გამგებელი მერაბ შელია. მე არავინ არ გამინდაუზუგლებია, განცხადება დაწერა და დავიდა. მეტი კომენტარი არ იქნება. სამსახურიდან გათავისუფლების შესახებ განცხადების დაწერა აიძულეს გიგლა მორგოშიასაც. ის ჩხოროწყუს აგრარული ბაზრის ღამის დაცვაში მუშაობდა. დღისით კი ქართული ოცნების გაზეთებს ავრცელებდა. ერიდებაო შენიო, მაგრამ ასე და ასე დამავალოსო და უნდა წახვიდეო ჩემს მამონის ხან აი გიგლაო. ხოვო რო შენს პრობლემი ნუ შეიქმნიო და ჩვენს ნუ შეგიქმნით. აგრარული ბაზრის დირექტორმა ოლეგ ჩალიგავამ ზეწოლის ფაქტი კატეგორიულად უარყო. თვითონ დაწერა განცხადება აგერ არის. და კომენტარი რა შუაშია, ნახეთ განცხადება აგერ არის. დაშინების მოსკედისა და ზეწოლის ფაქტებზე ქართული ოცნების ჩხოროწყუს შტაბი უახლოეს მომავალში არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის ინფორმაციის მიწოდებას გეგმავს.